საქართველოს საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნება წარმოგიდგენთ. სენაკის მაზრაში იტყოდნენ ჩემს ბავშვობაში, უფრო უკეთესი ახალგაზრდა ფიზიკურად არიყო. 1910 წელს ათონზე ბერად აღიკვეცა საბერო გრიგოლი ნადარეიშვილი. ეს არის ივერიის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატი, ათონის ღვთიდან ჩამოუძანებული, რომელიც ბერმა გრიგოლმა შემოწირა სენაკის რაიონის თეკლათის მონასტერს. მერენგრევის სიცრუის ძალადობის ეპოქაში მამა გრიგოლ ნადარეიშვილის მიერ ტყეში გაგრძელებული მოსაგრეობა. გადასახლება ყარაგანდაში. ვერმისალიო. ბატეიო. და მამაში მიკნაღამ წექსა გადაიხვინე ერთ. ჩვენ მონასტერში ვამზადებთ გრიგოლ ბერის ცხოვრებასა და მოღვაწეობაზე წიგნს. ზუსტად 70 წელი გავიდა მას შემდეგ, რაც გრიგოლ ბერი გარდაიცვალა. 7 ათეული წლის შემდეგ ინება უფალმა, რომ გრიგოლ ბერის შესახებ რაღაც დაწერილიყო, რაღაც გადაღებულიყო. პირველად ქართულ ტელესივრცეში მამა გრიგოლ ნადარეიშვილის ბრძოლის უსისხლო მოწამეობის ეკლიანი გზა. 4 შაბათს, 21 ოქტომბერს, 21 საათსა და 15 წუთზე. განმეორებით კვირას, 25 ოქტომბერს, 16 საათსა და 55 წუთზე. ირაკლი რობაქიძისა და თამარ თაგვაძის დოკუმენტური ფილმი. ბრძოლის საიდუმლო. ერთსულოვნების ეთერში.